მშვიდობის, ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან და გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ ავერსი და ასევე ჩემი გადაცემის მასპინძელი სასტუმრო ხეთი. Როგორც ვიცით, შავი პარასკევი იწყება და შესაბამისად არც ჩემი გენერალური სპონსორი დარჩა გულგრილი, ასე რომ ნებისმიერი მომხმარებელი აუცილებლად მიიღებთ უფასოდ საჩუქრებს. Ასევე დასაჩუქრდებიან დაისონის თმის ნაკრებით და მოცულობითი შეთავაზებით. Ასე რომ იჩქარეთ აუცილებლად წინ შავი პარასკევია. Ერთი სული მაქვს, როდის დავიწყებ გადაცემას, იმიტომ რომ დღეს ჩემთან სტუმრად არის ადამიანი, რომელიც როგორც თქვენ ასე მე არ მინახავს ალბათ 5 წელია. მართალი გითხრათ, არ ვიცი მიზეზი. Რატომ წავიდა, რატომ გაქრა საერთოდ, რატომ აღიგავა მიწისაგან პირისა. Და ჩვენ ერთად გავიგებთ ამ ყველაფერს და ძალიან მიხარია, რომ ის დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია. Მართლა, როგორც კი ჩამოვიდა, დღეს პირველად ჩემ გადაცემაში შევხვდი მას. Ვერც მოვასწარი მასთან გასაუბრება და ჩვენ ერთად გავიგებთ ყველა მიზეს, თუ რატომ და რა მოხდა მის ცხოვრებაში. Ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ, ჩემთვის უსაყვარლესი, ძალიან მონატრებული ჩემი ნინა წყლიალაშვილი. Მოგესალმები. Უსაყვარლესი, თუ ვიტირე უკვე რა დაგინახე და ფიქრობ, რომ ანზამბლს ვიცინოს და ანზამბლს ვიტირე. Ჩემო საყვარელო, ძალიან კარგად გამოიყურები, გულწრფელად გეუბნები. Მართლა. Კი, ძალიან. Მართლა, ნამდვილად. Მაგის გაკეთებას დამავის და თვალები სხვადასხვა ნაირად. Არაფერი არ დაგვიწყებია, ძალიან კარგად გამოიყურები და მე ხარ. Როგორ ხარ? Აი ესე მითხარი და დანარჩენი მერე უკვე ნელ-ნელა საუბარში მოვყვეთ. Ვიცოდე როგორ. Მართლა ოღონდ. Ესე იგი, სანამ წამლებს დავლა დილით. Აი არ ვიცი როგორ არის, წამლებს რომ დავლა ნახევარსაათში არ შეიძლება უკვე ჩემთან კონტაქტი. Biполярული აშლილობა მაქვს. ეხლა როგორ ვიქნები? ხანასა და ხანისა რა, მოკლედ ხან საერთოდ უკონტაქტო ვარ და სააღაზრდა ისეთი კონტაქტური ვარ, რომ აი ყველა გამირბის საწყლე. Ოღონდ 13 წინა. ძირითადად უკონტაქტო ვარ ხოლმე. ნინა, შენ ძალიან პოპულარული ცხოვრებით ცხოვრობდი, ძალიან აქტიური ადამიანი ხარ. Თითქმის ყველა პროექტში იყავი, შენი გადაცემის წამყვანი იყავი და შენი საავტორო გადაცემა ქონდა და ძალიან მართლა ძალიან აქტიური ადამიანი იყავი. მოგენატრა თუ არა ეკრანი? Მე მომენატრა ტელევიზია, ანუ საკუთარი თავის ყურება არ მიყვარს ეკრანზე. მომენატრა თვითონ სამუშაო პროცესი. Აი ეს ყველაფერი როგორ მომენატრა და მომენატრა სტუდია. Სცენა შენ ციცი რომ დიდად არასოდეს არ გიშდებოდი. Მე მოწეს სამუშაო პროცესი. Და შენ წარმოიდგინე რომ ყოველთვის არ ვარ მზად რომ ვუსმინო არა ქართულს შემიძლია რომ ვუსმინო ქართულ ჩემთვის საყვარელ სიმღერებს ვუსმინო, იმიტომ რომ მეტირება სულ ხო და და მაქსიმალურად თავს ვარიდებ ხოლმე, მაგრამ თვე შეერთი ორი დღეს გამონახავ და აი ამ მოიღებ ყველაფერს. Მე ნატრებით უკლეთ რა და მაგიტომ და მაგრამ თან რო მიფიქრია რომ ეხა რო იქ ვიყოთ მინდა არ მინდა განაცხადთ არ მინდა საკუთარ თავი მაგი არ ვიცი რა რაღაცა კონფლიქტია საკუთარ თავთან. ანუ ვიმალები, საკუთარ თავს ვიმალები რა ეს. ხო, სხვათა შორის მე ხა მას საუბრის დროს ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო რამე შევეხებით და ყოველთვის როცა კი შენ რაღაცა ესე თქვათ ესეთი კრიტიკული მდგომარეობა ქონდა ხოლმე და როცა რეკავდით და გეუბნებოდით რომ ნინა რაღაცა ყოველთვის გვემალებოდი. უკონტაქტო ვარ. ხო, დედა ჩემსაც არ ხმარობთ. კარგი, ხა დავბრუნდე ცოტა უკან. მე მინდა შენ მოყვე მიზეზი 5 წლის წინ რატომ გადაწყვიტე შენ ქვეყნიდან წასვლა. იცი რა, უნდა ერთი მიზეზი არ იყო ესე ვერმიტყვი რა რაღაცა დაგროვდა აი დაგროვდა ზოგადად შენ იცი რომ გარედან ხოს ყოველს ესე ჩანს რა ქვია ყოველს ეგონა რომ რა გვიჭირს ჩვენ თუ რაღაც მაგრამ მე განსაკუთრებით პრაქტიკულად მარტო მგავიარე ყოლა ის სირთულე ხო ესე იყო რა. კი მყავდა თქო გმარი, პარტნიორი, მაგრამ მაინც აქეთ მეწოდა ხოლმე ყველაზე ზრუნვა რა.
Chiar ყველა რაღაცა ცხოვრების ეტაპს და რაღაც ნაწილს თავისი სტრესი და დაღსტოვებს, ხო ეს ყველაფერი. Მე ბოლო, აი 2016, 17, 18, არა 17 ის პირიქით ზაგარდაც უკავ, აი 18-დან რო დაიწყო, ისეთ მოკლე პერიოდში მქონდა ისეთ ძლიერი ტრავმები. Da, bolos, ulminația e cu acest video, rog, au ce-l daro, martla me gonar, magis mera, mi-i pe creier, șira, tru, martla video, rog, opili, o, tu me crezi, nu mai sunt zime, tru, ma gre, ma rând, îmi condam, uprom zime, porni, rada, ai chid de video, rar gada mi ta ne, mar ai e smir gada o hașera. Tumca, o, tu s-am odi hol, mer ai manam de ra, ce m-am de ra, ai scasi pacte, miro, au rat, sneru, ulo, ben de hor gada, ram, ai puin sta do da ra, estira, ras, nici n-au sro, meore, tu vii pe zen, hor, pa și roi, vini, me, ai vini, kepși, hore, ma tu ra, asta. Fac dobre, vat, clave, sigurile sunt scăpate. Ai, ai, da, m-am găsit mulcudi, ai moralul at chiar, ai rugur și el, ești mai dat mie, mă meore, dat mie, ni gați rose, se tan, ai rato. Verzi, ai rugur și ei, dar tu mi-ai zali în beuri și am tot popular, tu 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 Alții nu mă gândim, mă simartă tu ca interesul, simitor. Tumca, mi-a dat hrara, pirulat, schoreba și vixeni, ai teli eri, romeli starți, un avul urman, am de sumulat, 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 Şenscul ditoarta, sau brodit, ai gușin, gușin, țin, soplis, calebi, dar avaze. Cerne, calebi, ca să fi, ahal, ca să fi student, ebi. Ai stat și tu, ai o șem, tu ai o robisat, ar certi negativ de o acoperire. Da, scot așa, ori, țalian. Mă gândi, mă gândi, da, mă. Ce ne duce? Ce are, ha, țalian s-a seamănu, rom, amas, ambo, tumța, ce am. Ეს არის ყოველ ყოველ საშინელება არის ეს პირადი. ლელა, აი შანტაჟი არა, ეს არის წარმოუდგენელი, ამას სახელი არა აქვს და ყველაზე მთავარი არის იცი რომ ხშირ შემთხვევაში ჩემ დასამწუხაროდ ყოველთვის აი ამ შანტაჟის მსხვერპლი არის ქალი. კი, სულ ქალი. Ხო და კაცისთვის თვითონ მოსულა თუ რაღაცა. Ხო და რას ამბობ, იცი რა, აი და განსაკუთრებულად აი ქალბატონების სოლიდარობა ესე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველაზე მეც განსხავენ ქალები. კი, ძალიან მნიშვნელოვანია. ესე ძალიან სამწუხარო კი არა, ძალიან მართლა აი გულის მომკვლელი არის, წარმოუდგენელია. ქალები უფრო გულშემატკივრობენ. Ხო და აი ეს აი არიცით რო რა არის ეს ყველაფერი და მე გასაკუთრებით ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ქეთდებარიას, იმიტომ რომ მე სერიალში გააკეთა ეს ხაზი მაკასი. აი იგი, აი დედას გეფიცები, ძალიან ბევრი რაღაც საკუთა და ის ძალიან. იცი როგორი რაღაც არის, ან კლავენ, ან მკვლელს ხდიან. ხო, მე გამიფიქრე მართლა ეხლა რატო მოვიტყო. აი მიფიქრია კიდეც როგორ შეიძლებოდა რო ადამიანი მართლა ეხლა ხო საბედნიეროდ გადავიფიქრე მე რომ მაგრამ აი დავჭდა რა და მიფიქრე ასე ჯობია თუ ისე ჯობია რა შენ იცი რომ შეიძლება ვინმე არ მოყოს ხო ტელეფონზე იმიტომ რომ ჩემი პრობლემა მოქვს მაგრამ ბოროტი რო არ ვარ და ის რა ქვია აგრესიული ასე ხომ მაგრამ ხო ან კლავენ ან კლელს ხდიან ან ორივე ერთად მიხდი არა საშნელი მოსასმენი მართლა ძალიან რთულ თემაზე ვსაუბრობთ ეხლა მე და შენ და დიდი მადლობა რომ აი ესე შეგიძლია ხმამაღლა ამაზე ისაუბროთ აი მაშინ 5 წლის უკან უცხოებთან უფრო შემეძლო საუბარი ვიდრე ნაცნობებთან. არ ვიცი ეს რა ფაქტორი არის, არ ვიცი. მარკეტშიც არ ჩავს უარკე, არ შემეძ. კი უცხოენოდა. აი ფიზიკურად არ შემეძ სულერთი იყო კი არა და დღემდე არ მავიწყება კი არა და არასოდეს არ და რა არ გადამიტანე მის გავსი არ არსებობს. მართლა გეუბნები. უბედურება არის. არ წავიდოდი იქ სადაც ვარ ახლა რა. კარგი, წახვედი და საწახვედი და საწახო, სათხარ. გავთხოვდი. Amen.
გავთხოვე, საჭიროა პერიოდი გათხოვებას, ანუ მაგაზე ჩეულებრივ აღარ შემეძლეს არც ქართული ლაპარაკი, არც საქართველო, ან ეს რატო გაცვია, ის რატო გაცვია, ეს ვინ რეკავს, აღარ შემეძლო. Ძალიან სიმპატიური, კარგი ესეთი ჯანსაღი, არაეჭვიანი ესეთი ბოიფრენდი, რასაც ქვია. Tveshi erti, tveshi otri huti dghe, me mivdiodi, khanis chamodiodi, khan me mivdiodi, khanis chamodiodi. Eseti jansaghi urtiertoba, romelis sruliat tan gakhalisebs, tan motivatsias gazlas, tan zan simpatiuria Ilias. Magram saertot ar mifikre gatkhovebaze, rada. Mohta ise ro magambebis mere ძალიან ცუდად ვიყავდი, არ ჩავე, აღარ მივდიოდი რა ის სადმე წავსულიყავი და ჩამოვიდა ერთხელ არ მინდოდა. სხვადასხვა განსხვავებული ადამიანები ვართ, ცუდი და კარგი კი არ არის. სხვადასხვაგან ვართ რა მოკლედ. მეორეც ჩამოვიდა და წავედი რა. ას წავედი რა. ანუ ესე უსე სპონტანურად მიიღეთ და წავედი რა წახვალ. იმიტომ რომ აქ არ შემეძლო არაფერი. ანუ ვიცოდი რომ აი მორალურად ცუდად ვიყავი, რომ იცი რომ არ ულაპარაკოდი საკუთარი ხმა მაღიზიანებ და სხვათა შორის იქ რო წავედი, იქაც იგივე დამემართა და გავაგიშე ეს ბიჭი საწყალი მართლა გეუბნები. Ანუ ფაქტობრივად შარყეული ფსიქიკით წახვედი. Შარყეული ფსიქიკით წავედი, მაგრამ მარნე ჯანელიძემ დამინიშა ძალიან ესეთ ძლიერ დანიშნულება მქონდა და თავიდან უი ეს დამარწმუნოთ. Ორი თვე ვიყავი აბსოლუტურად გათიშული. როგორი გათიშული ვიყავი, იცი რომ დღეღამის განმავლობაში ალბათ 16 საათი მეძინა. იმიტომ რომ რო ვიღვიძებდი, უკვე არ ტიროდი, ანუ ხმულიც ხმა მქონდა რომ აი არ ვიცი, აი რაღაცა არ ვიცი რა ტკივილი არის. აი თემგორ გარდაიცვალა, მაგაზე მეტი ტკივილი იყო რა, მაგის მეტ ხო გავიცი შენ ყველაფერი. ან რაღაცა ხმული თუ რაღაც კონდი და ან აი საკუთარი თავი რო გეცოდება, ეს არის ყველაზე საძიზღარი შეგრძნება. Ratom, просто убралт ratom, ხო და თან მარტო მე ხო არ ვარ რა. ჩემი შვილი, შობლები, შობლები, ანუ ჩემი და ჯიგარია, ეხლა რა რა უნდა ეთქვა და ნუ პირველად მაშინ გამეღიმა, როცა ერთი კურა არის გასული ამ ყოლაფის მარა და მიიღო სანდრო. სადაიკარგე შეგიჟო, ესე რა გოგო სადაიკარგე შეგი. რა ვიცი, თქვა არ ვარ ხო კარგად. თქო და რატო ის რაღაცა სისულელე ვიდეო რო დაგიდო ვიღაც. ეს ვის ესაუბრობ შენ? სანდროს ჩემ შვილზე ლობ. შენ შვილზე. ეხა უყურე რა ხელა ძალას გაძლევს რა ბავშვი. Ну ჩვენ ხო ძალიან მეგობრობთ, სხვა არც მეფიქრე, მაგრამ ну მაინც აი ზე რაღაცა. Там ყველაფერს გაეკეცი და წახვედი. წახვედი. საბერძნეთში. საბერძნეთში წავედი და ну ეხა იქ რონდა დარჩა, ну ხელი უნდა მოაწერო რა, უნდა გათხოვდე, ხო? და აი როგორ იწყებ ცხოვრებას? პოპულარული ნინა. უცებ ჩავიდა მისთვის უცნობ ქვეყანაში. და იწყებ ახალ ცხოვრებას. მოგიყვება. ახალი ფურცლი და. ახალი ფურცლი. აი ეს როგორ დაიწყო ეს ახალი ფურცლი? ეხა მოიცა ძალიან სასაცილოა, ტრაგიკული სასაცილო სატირალი რომ. მოკლედ, აქედან წავედით და ილიას უთხარო 100 თუ ხო კარგად მიცნობ, თქო იმას მოვეწონ, აი ეს როლექსებით თუ ამ ხელა ჭხილებით და ის რაღაცნაირი ჩემოდნებით. ხო და იცის რომ ძალიან ცუდად ვალაგებ. ანუ ჩემ და სამარცხვინოდ არ უსიამოვნოს, ხო არის რომ ვიღაცას ძალიან მოწოს, მე არ მომწოს. საჭმელს კი ვიცი, მაგრამ მეზარება. არ მომწოს რა მოკლედ. რაღაცებზე შევთანხმდი, ხო იცი რომ ეს ჭირდება, კაი, ყოველ არ ჭირდება ყოველ დამოკიდებელი, ნუ რა უბედურება ხარ, რა უნდა. იქ ხო არის ძალიან დიდი ბინები. მაგრამ კვირაში ერთხელ მოდი მოვიყვანოთ, კი რა პრობლემა. რთული რაღაცეები არა და ვალ არ დამაძალო რა, ხო იცი ჩემი ხასიათი. თუ არ დამაძალო, ყველაფერს გავაკეთებ, ნუ მოკლედ. კი, ჩავედით და აი არ ვიცი,
იტყოდა რომ რატომ არ გვაქვს სადილები თუ რაღაცა და მე მგონა რომ ხუმრობდა. ყოველში შეგიწვა ბეიბი რა პრობლემა არის ისა ესა რაღაცა. Ну кай მე YouTube-დან რაღაცებს ვაკეთებდი ხო მე დედა რაღაცას გამომიგზავნე სვანური მე ყველაფერს სვანურს ვაკეთებ და ყველაფერი გემრიელი იყო ხო და მე რა მეუნობები you can wear bad. Ну ვიცი რა ვიცი პირველ ვიჭრავს სოცხი ანუ ჩემთან სამართლებრივად მაგრამ არ დამჭიროები აქამდე რა ვიცი. Ძალადობის მომენტები თუ ქონდა? Არა, ცირისი მომენტები იყო, უნდა და ანუ შენ აქედან დასტრესელი, აი ესეთი დაანგრეული. დაანგრეული წავედი. ახვედი და გეგონა რომ აბა და ხსნა არის. Ახლა არ მეგონა დიდად, მეგონა რომ შვილად ვიქნებოდი, იმიტომ რომ იცოდა ყველაფერი რა, ჩემ მოთხოვნა. ხო და მაგას გეუნები გინოდა სიმშვიდე. მაგას მაგას გამოგზავნე ვიდეო, მოკლედ ისა რა ქვია. ხო, ყველაფერი იცოდა. მე ამიტომ გაწყვეტილი მქონდა მაგ ადამიანთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მანამდე მქონდა ძალიან რთული პერიოდი და მაშინ შეეშინდა და გამიწყვიტა და ნუ რა სულელია, ნუ თვითონ მოიყვა თავი რომ წამოდი. წავედი, ნუ მე გარანტიები მჭირდებოდა რომ ვირი მშვიდად მეცხოვრა და მოკლედ კი ვიცოდი რომ ხე ფანტასტიკურად არ ვიქნებოდი, არც ქონდა პრეტენზია, მინდოდა რომ შვიდად ყოფილიყავი და გავრიდებოდი ამ ყველაფერს, მაგრამ აი დაიწყო შემდეგ ჯოჯოხეთის შემდეგი ეტაპი მართლა. და ვეკითხებოდი რომ აი რატომ ეჯიბრები თუ რაღაცა და პასუხიც არ ქონდა ამ დროს. და კიდე გითხრა სიმართლე. დღემდე ხო ერთად ცხოვრობ და მე каранტინის პერიოდში 2 წელი და 2 წელი და ნახევარი ცალკე გადავედი რა, მარტო ცხოვრობ, იქ სუ მარტო ცხოვრობ, მაგრამ რა საბუთებს ველოდებოდი, გარეთ გასვლა არ შეიძლებოდა, ანუ აქაც არ ვიყავი მორალურად, თუმცა ნუ შემშალა ჭკუიდან კუპმა რა. ხო და მე ჩემევრალი არის რა, ეხლა უყურე ერთ ეგრო პრობლემა მაქვს ყველასთან, ყველა პარტნიორთან, ქმარია თუ რავი რა თქვია, ჩემთვის ყველა ერთი და იგივე, იმით ახალი პატივისცემით ვარ ხოლმე გამსჭვალული რა. ძალიან ბევრს უფლებას ვაძლევ რა მართლა. და ძალიან ვენაცვალე იმ ქალებს, ვინც აი ეს როგორ ყავთ კაცები, აი გენაცვალეს თქვენ, იმიტომ რომ ყველას ზეთყვები. ყველამ იცის როგორ თავიდან როგორი ვარ, ყველას ზეთყვები და მე რა უნდა თუ რა იყოს დამლაგებელი და ვერ გამოდის ჩემგან დამლაგებელი. მე როგორც არ უნდა მითხო, ვერ ხედავ რომ რაღაცები არის, რა ვიცი. ნინა, შენი ემოციები მაინტერესებს აი ამ შემთხვევაში, აი რა ხდება? მე მქონდა ბოლო რესურსი ჩემ ორგანიზმს, ტვინს, ენერგიაც მქონდა, აი როგორ იცი რომ ან ავდგებოდი, ან სამდაოდ ჩავწვებოდი რა. მართლა დედას. ანუ წკიპზე ხარ? აი წკიპზეც, არა ვიცი რომ უკვე აქ ამ ქვეყნიური არ ვარ, მაგრამ იმანაც იცის თან. და ერთხელ ჩამოვიდა არ წავედი და მეორე თვე ჩამოვიდა, კიდე არ მედივარ, იმიტომ რომ არ მაქვს თვალთ ეხა მაგისები. ხო, ეხა რაღაცას კი არ ველოდები, მინიმალურად სულიერ კომფორტი რომ მქონდეს რა. თან არ არის ბავშვი. ეხტე რა რატო არის, რა ქვია, რატო გამიკვირდა? და რა მოხდა? უბედურება მოხდა, იმიტომ რომ ეხა გეტყვი რა მოხდა. აი დაიწყო კიდე შეჯიბრი თავიდან. არ ვამეტებ არც მეჩვენება, არაფერ არ მეჩვენება ესეა და ნუ ისეთი გახდა, როგორც არ არის. მართლა არ არის ეგეთი. თვითონაც გავცხობული ვარო, აი რაღაც, აი და ნუ აი ჩავწექი და დაიწყო каранტინი რა მაშინ. როდის დაიძაბა თქვენ შორის ურთიერთობა? გავატარე ძალიან ბევრი რაღაცა, აი ესე რომ არავყევი რომ აზრი არ აქვს და ნელა ნელა აი ესე საუბრით შეიძლება რომ დალაგდეს თქო. არ დალაგდა და დაიძაბა მას შემდეგ, როცა ძალიან პატარა ყავის კოფი შოპი გავაკეთე იქ, რომ აი ძალიან პატარა, რომ ნამეზია, ჩემი ხელით შევღებ გავაკეთე რაღაცები, რომ მე არ მიყვარს ვიღაცებს თხოვ ფულს რა, არ ეს თუ გამიკეთოს, გამიკეთოს რა, რატომაც არა ხო, ქმარია მით უმეტეს. და ნუ მას თავი დავისხვია, რომ რაც და რა ხდება და მქონდეს რა ჩემი რაღაცა ორი კაპიკი, რომ თქვა თქო პო ჩემი პომადის ფული ხავდეს. იქ ქართველებმა რომ გაიგოს, დაიწყეს სიარული და რომ მოდიოდნენ ჩემს ანახავად და საყვალები ძალიან კარგი ხალხი გავიცანი იქ. ზოგი ფოტოს იღებ და სპეციალურად მოდიოდნენ და აი ეგ იყო კულმინაცია, აი 10 დღის მერე ჩოლობრივი ომი დამიწყო რა, ანუ კი არა ჭიანობდა, არ ვიცი, შეჭი. რა არ მოწონდა შენში?
Ai rămas cu ce? Dai vizcăro. Vin mai gisă să răgăz. Anu, mă rodis mahsul, dar vin mai gisă. Ce s-ar sul se vrțo, da? Sunt la Donbass. Da, aș vrea cu tebe. Oh, magaz cum ești? Da, mehul, ce am problema? Ho, magaz și ți-l colo, ar vrea să sul cu tebe. Sunt la Badi Vitavi, da? Ești este problema? Ai găsit-o. I ca ți-a problema, da, ești cu tebe, da, ești cu tebe. Carantini, da, nu ai cu cau să zici. O, la fel, da? Chiar sunt sune, prost o cu. Razum am de mi-e vide, da, ți-a văzut. Razum am de mi-e vide, da, ți-a văzut, da. Avut, cu atât adio, da, tan, gadastanele mă cu savizul režim, era un deportație, nu cu atât ale ori, ce tragedie, tel tragedia, care e Europa și deporte, cu atât rasisul. Tan ai rato, vehoice, ai rato, ormosti s-a rugat hode, vechi de mesa, tu ai dat-o, sap sa curs, cu el a pres, a hual, nu e ham, tu ai tot mai mult, asta e cu arbi, uite, cu arbi, cu sufrala, tu am vrut să merge, cu arbi, de bani. Mami, sine, a nu-ți harirot ava, te ghid harot ava. Adio. Te rachim, ți-a hode? Da, vedi. Armac s-a avut tebi. S-a ți-a hode. S-a avut tebi, armac, mă zice, de carantini, ia. Pulim ac dacă da rebuli bankși, anu, m-a avut stă cash armac, ra, verbi, verbi, mare pamce, pus. S-a zăvidit că vă vin, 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 s-a ce pulli arma, eseru, ihmar, tau, supali pulli, da, ta neha ik. Sabuti tu arga, gamori schuliari, roisero, cu bina ikhi. Tarakeni. Ordreși, ravkeni, da, arvici, ai olaperu bruna, salbat, da. Sauc, ai mașin, actrus. Sauc, rabe, bifte, bă, mașin, de da, skepicevi. Ai maga dres, sustat, da, mireka, ce ma, ertma, megopar, ma. Ho. Romul m-a smit hrarul, zangam, titrtio, șudim milionul, șo. Ha. Filul și încă mă sendio, imit omrom, meu chiar da mi-a scăbia, adreo, la nas probleme arun condu. Ce da mi-a hvareo? Aram ahsul, da, ești hrarul, ali o casul. Robor hrarul, da, da, vitele chiar, nu ai hrarul. Ha, ce și vrei, abgomar. Filul și, o da, e greu, am metirat, cu orca da, e, o da. Ala zma gare, Acropolis m-a hoda ezo, și era ezo dit verandi, ta ega tipi la gara. Hoda m-a... Kikira va e sa. Hoda de nahe vari, ho. Marta Acropolis ese verandi m-a hoda, merga nahe prokuri bine, sa sauri bine m-a anu, pacta bro, te ezo orțel zat nahe vari, ai am șerni siketit iți hovre. Am șerni da ketebuli siketit. Ara, mi-a arătat ce se cate tu la gaz gai, harusim, ei, e grevit, hore, ne da. Șes, cmars la reacția condamnă. Rodai na hara. Gadairi, gadairi, da, scolazim, beduri, bagit hara. Aha, mi-a arătat că am fost să se pară, sunt gram, verzi le psuce, mă, tu marta geu. Dai, ce? Orice, da, nasul, marta, ui, dai, ce? O pandemie, da, da, geți cu geam, tabu, vezi, probleme, bit. Ho, mare, nu condam, ma gram, ai rodai, ce? Ruga da vedi, ai suciauțe, ai rugor ciauțe, etc. Ai... A, da, ala zeu pe dure, bai, zime, depresie, cum conet, da, panicuri, șetave, bis, cicli, da, mesco, meo, trece, rugor, rada, es, aris, vela ze sa șinele, arconia, hoșene, aris, paniguri, conie. Ici, rugor, COVID-19, conda, scata, șoare, scata, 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 Ramdas Konda. Mem Konda, oricel de șuidit, tu ai de treci hutjarok, ce am Konda, bolă suca. Este că hoela deliveris bice, bice, mic, snob, dai mi tot, romă, tu mega dau bot nenucaru, aba, ena da ghicirot, pehi da ghicirot, ura da ghicirot, indoeli, ca hoela mic, snob, da hoela, ca vas mega te-au dat, ai aris, mă gat ca iharan. Da, sunt martori, avi, ai arabin arcii. Arabin arcii, avi, ai arabin arcii. Arabin arcii, avi, ai arabin arcii. Arabin arcii, avi, ai arabin arcii.
Nu, ar șeileba. Trenevia. Marta Schorob, de am sa ce. Ho, Marta, ok. Da, ești în mega barsroiet Schorob, ești în tandetatru, de asta se temea. Maturim, gomare, baconda, ce am zis. Am și trăit și mie chiar mă cremă de disconfort. Ima se cremă de disconfort. Zalien zneliari, este puțin depresie, adamien, tot Schorob, a ghet, ho, rato. Ara, ca să gebie, magas, va. Ara, roca, ce urde bahol, mai este, roca, zam, ce urde botarat, cum am dat, mai mașu botiro, ai. Ես վեր դակ չէ բի մարդո։ Սխաշ որիս իլիասը սրամդի ճեմնով թխովերը մոսուլի գոտնդա, բոլոս շետավարում կոնդա այսետիրով աղացա իլիասիրով որ մոսուլի գոտնդա։ Հոտա, այխա ես մինդա մոգոյում տոր երտխ Am văzut că ești gai, Acurat o hartă, verumi uhtiratovi, ai arma, sos araperita, vegetul tău e hawari nerviul, torada. Epilepsis, șeteva, turacu, e pilul, da, mi-am arătat, urmează o trăiță, s-a sapșirat, de tani se tizlierim conda, merga ce ne pot oepsra. Ai, vezi, verga, verga, mohalit. Ar vezi, era neiretam, merta, da, nas, homeu, nu, nu, ce, vara, epilepsia. Merta, tot ce, ce, ca să vă opun, am casat. Da, am ce spune, ce trebuie. Radus, cum le vei auga, ca, tari mogitane, su, acota, am denit, ca, aparat, ze hartota. Să te iubesc cu andarul, da, muli, vei. Roga, vei, uze, da, muli, vei, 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 ca, stai, smalim, vei, vei, mă, ca, le tu pe dure, vei, raga, schoda. Kidu ca tatuebi maxus, mașin carantini, gata se buli, rakuia, saut opoeb și sari oat gili, da, ești marmi, mi-o saut opoeb, da, meore, da, vigața sabutiara, cartueli, turagața, ariciana, aeronibacta, iman ca ai har, sa hoga se bice, e cum tavari, e chim. Am să caic, mi-o lebi, e cum tuturi, e tatuebi, vigața e cum, da, ai haru gama brunet, mă rezi, da, scuze, da, kidu ca are, e magdamesc, mi-o lebi, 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 Sansuda tvart, colega, ești panicul și te-a văzut că nu deham să ți obții armata, are martor suda, țoanele suda tvart. Dar zona bulei, ori este rigeti panicul și te-a văzut că dar martor suda, suda tvart, ai gambe huiza, da, s-a zis concentrația armă conda, da, nu mă creta arvis la pare că eram cirta. Da, vurek, audite, bolos, sensor zero, vaca vodi, alcohol, da, și egmaxovski, da, ce mi cate, mașina nori, vera, tu e. Bolos, maxos, rieta, ia taxa, audite, cate, vizite, mașina, da, nu moclet. Vermo i sunt, da, rurek, audite, mere, arupa suca, da, nu, bolozari, da, normal, sucimovi, da, pulsi, alcohol, da. Hota, hota, zbicera, gata, uči. Ai, ha, gismen, marfa, gospodat, gismen, kak e nuli makheli, da, pehe, ai, še, hede, bombi, da, hele. Meitira, a dar ne rulu, makheli, zbicera. Ara, hoda, hoda, risi, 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 kamen, da, icero. Ai, am, hel, ai, se tu mzimes. Tavi, da, visadje, vra, da, vizadje. Mzimes, istoria, Miucobi, ara erti istoria. Oh, mana, mi-o hedava, da, misa, mi-o hedava, da, misa, gulțpeva, tva, boprom. Nina e absolut urat, mi-uți domeli. Ara n-aer contacte argamodioda, ara erti, ai arvici, ramdeni miceri, salvat ramdeni gauhsneli, erili, augebeli, zari. Dar zalem bevrogezina, ai sarșemet, logana e mitor. Ara, zalem șirat, magram, absolut urat, mi-uți domeli. O să ai tot sol izolația și o să adămi. Da.
Da, ყველაზე ვთამბეჭდა ვიცი ამ ყველაფერში რა არის შეხვა ესეთ სიმძიმეებზე ყვები და შენი ძალა იცი რა შეანინა რომ ამ ყველაფერს მაინც ყვები აი იუმორით ღიმილით მე სახში მე შენ სამზარეულოში ისე მოყვები რომ თუ არ მოკლას იცი რა ხა აქ მერიდება უბრალოდ მიზეზი ჩამოსვლის აი არ ვიცი სუთას ვარიდებდი ამაზე ფიქრსაც კი რა და აი ხომ გონი ვფიქრობ რომ ბოლო ჯერ მაქვს მომენტი რომ არ აი ბოლო ჯერ უნდა დავისყო ნულიდან ან მინუსებიდან და ან მთელი ცხოვრება ვიწყები მართლა ხო და აი არ ვიცი აი თანამ წამლებს დავლებ ხოლმე მანამდე მეგონია რომ ვერ სულ დავიწყო მაგრამ მე წამს რო მე უკვე ახალ საათში მგონია რომ ნელ-ნელა შევძლებ რა დავიწყო მინუსები აუცილებლად შეძლებ იცი რა აქამდე ჯერა რომ არც მომდომები არაფერი არ მომდომებია აი ხო შეიძლება რაღაც მოგინდეს მაგრამ იცი რა ეს დრო გამოვიყენე ძალიან კარგად რაღაცები ვისწავლე იცი რა არის უკვე რომ დაბრუნდი ეს ძალიან ძალიან გადადგმული ნაბიჯია. გულწრფელად გეუბნები, იმიტომ რომ ის, რასაც შენ გაიქეცი აქედან და რეალობაში წახვედი და გეგონა რომ მე ალბათ ესე მგონია რომ შენ ფიქრობდი რომ საერთოდ წახვედი. საერთოდ წავედი და დაბრუნდი. აი ხო, გამორიცხულია რომ ეს ყველაფერი მე ავიტანოთან მე. ანუ ეს საკუთარი თავი დავსაჯე თავიდან ბოლომდე რა. ხო, მაგრამ შენ დაბრუნდი. არა, სულ არ დავბრუნდი ცოტა. ყოველთვის შეიძლება ცხოვრების დაწყება ახლიდან. არა, კი, როგორ არა. თავი არ მოკვდე. კი კაცო, ეგ მეც ვიცი და კიდე მთავარი რა არის იცი? მე ვიტანი, აი, რასაც ქვია, ვიტანეჯებოდი. რას ნანობ? ძალიან ბევრ ამის, მაგრამ თან არც არაფერს რა. აი ზუსტად ეგრეა. თან ძალიან ბევრ ამის, ან იცი რას ნანობ? ეგ სინანულზე არ არის. აი მენანება ჩემი თავი, რომ ერთი ადამიანი არ აღმომაჩდა გარშემო სულ ერთია ვინ იქნებოდა დედა ან мама ან მეგობარი ან რომელიმე ქმარი ან დეიდა ან რაღაცა რომელიც გვერდში დამიდგებოდა და მეტყოდა რომ მიდი გააკეთე მიდი გააკეთე არაუშავს შეგეშალა მიდი ყველას გვეშლება სულ იყო ჩემი გასაჭირო ხომ მქონდა მე რომ ხვდებოდი საკუთარ შეცდომ და დედა მოკლავთ თუ ეს უბედრა თავი მოგჭერი და რაღა შენ თუ ხდებოდე რამ როგორი ბედნიერი ადამიანი ხარ რომ გვერდით ყავს აი ესეთი მოდი არ ვიცი რა ა ფენომენი არის ანუ კედელი ადამიანი ყავს რომ სახში რომ ხო რა უნდა გააფუჭო გააკეთო რაღაცა შეგილია რომ აი ეს როგორ საკუთარ თავთან ელაპარაკო ეს ეს არის ყველაზე დიდი სიმდიდრე რა მამული კი მე მესმის შე რასაც ლაპარაკო აბსოლუტოდ გეთანხმები რო არ გეჩხუბება შეცდომაზე და აი ის რა უფლება აქვს საერთოდ 200 წლის რო ხარ და გეჩხუბოთ დავიწყოთ აქედან ხო მაგრამ უყურე მე თავიდანვე ვთქვი აი დასაწყისშივე მე ვთქვი ყველაზე კრიტიკულ მომენტში როდესაც შენ აუცილებლად ჭირდებოდა გვერდში დგომა, სწორედ რაც წეღან შენ ახსენე. შენ მე უბნებოდი სულ, მაგრამ უყურე, როცა ვიცი რომ ყავს ამდენი არ მინდა, ეხლა ეს თავი კიდე გამებუტებიან, ვის მელაპარაკება ის. მე ვერ ვიგრძნობდი თავს კომფორტულად ამ შემთხვევაში. ისე ხვებს რო გაუწიო. ხო და მაგას გეოვნები რომ შენ სულ გარბოდი. მე მესმის ახლა ოჯახის წევრები კიდე სხვანაირად უყურებენ ამ ყველაფერს, მაგრამ შენ ოჯახის წევრია. ხო. გაგივლის ხობი თავს დაატანე ძალა. მაგრამ შენ მაინც გაგვირბოდი. ნინო სულ გაგვირბოდი, იმიტომ რომ შე ხო იცი ხა ჩემი და შენი ურთიერთობა ხა ჩვენ ძალიან ხა შეთა მეძინა ჩუსტებით და ხან იმით რა მამულიშას ჩუსტებით არა მაგის გარდა და ხან გავრგოდი იმიტომ კი არა ხო არა მე მესმის იმიტომ რომ იცი რა არის მოდი რა მე მინდა შენს აი ყველაზე მნიშვნელოვან თვისებას გაუსვა ხაზი აი შენი წარმოუდგენელი თავდადება ადამიანისთვის, მეგობრისთვის, ჩილში. აი ეგარი, არ გაგბოროთ. ფოთაშორის, რაც ყველაზე მეტად შენ გახასიათებს და ყოველთვის მithkvams და არაერთს უთქვამს, რომ ნინასნაირი მეგობრობა, ესეთი გვერდში დგომა, ესეთი აი
ესეთი წარმოუდგენელი თანაგრძნობა, ძალიან ცოტა ადამიანს შეუძლია და მე მგონია რომ აი სწორედ როდესაც ყველაზე ძალიან გიჭირდა, მაშინ დაგირეკა იმ ადამიანმა. სწორედ როდესაც გიჭირდა, მაშინ ხო. ამიტომ უყვალოდ არაფერი არ ხრება. Მე მინდა რომ განსაკუთრებული მადლობა გადაგიხადო იმისთვის რომ მიუხედავად ესეთი მდგომარეობისა, რომ შენ ახლა წამლებზე ხარ, ხანდახან ცუდად ხარ, არ გინდა საუბარი, არ გინდა კონტაქტი, არ გინდა ხარ. მაინც შედავდა სიარული, ვერ დავდიოდი 4 წელი. მიუხედავად ამისა, მოხვედი ჩემთან გადაცემაში, პატივი მეც ძალიან მენატრებოდი, ეგ გულწრფელად გეუბნები, ძალიან მენატრებოდი მეც. მეც გაცინო. ხო, ძალიან მიყვარხარ და მინდა რომ იცი როგორ კარგად იყო, აი არ ვიცი. ვიცი, მე ვიცი შე როგორ გინდა რომ, როგორ შეგინდა რომ იყო კარგად და მარიკო, ზუსტად ისე გინდა რომ მე ვიცი. და კარგი. მოდი ახლა ცოტა პოზიტივისკენ წავიყვანოთ ეს გადაცემა და მითხარი შენი გეგმები. გეგმები? ახლა ჩამოვედი, დავტესტე საკუთარი თავი. საკუთარი თავის და ტესტად ჩამოვედი რა. Რაღაცა 1-2 იდეა მაქვს. ანუ თუ ჩამოვალ ძალიან აქტიური უნდა ვიყო, თორე მე არ შემიძლია, იმიტომ რომ ან ისეთი აქტიური უნდა ვიყო, რომ არანაირი დრო არ მქონდეს და მაგ დროს სხვათაშორის ძალიან ნაკლებად დეპრესია, არც მახსენდება რომ დეპრესია მაქვს. თუ აი ესე შევძლებ რომ დაკავებული ვიყო, მაშინ ნელა დავიწყებ ფიქსო გადმოვიდე რა. 1-2 ბიზნეს იდეაც მოხდა, იდეები ყოველთვის კარგი მოხდა. ხოლმე, მაგრამ მე უკვე თავი არ ჩავწვე. ან სხვებს ვაძლევ ხოლმე და ბერფულს შევულობ. ეს სხვა ვიდეო, ჩემი ვიდეო. არა, ესე ჯიგრულად რა აღარ. ხო და ნახოთ, აი ნელ-ნელა ვცდილობ რა, რომ ის ქნა და მე მეგონა რომ უფრო გამიჭირდებოდა ახლა აქ გაჩერება და არა, არ მიჭირს პირიქით. და სახლი მაინც კარგი, ანუ ჩემდასთან ვართან და აი მივხვდი რა ვერ როგორ მენატრება და აი ის სამზარეულოში მე მიყვარს ტახტზე ძილი, არ ვიცი რატომ მიყვარს ტახტზე ძილი, მთელი ცხოვრება მგონი ტახტზე მძინოს. ხო და ეხლა ტახტზე მძინოს აქ სამზარეულოში, შედის საძინებელში, არ შედიო აი ტახტზე მინა ძილი, აი ძა მაგარი მგონი ნელა მზადო არ რა. ბედნიერი ხარ შენ სახლში რო ხარ? აუ კი ძან და პირველად გამოვედი დღეს გარეთ. რამდენი დღე აქვს? მართლა დედასთან ვარ, პირველად გამოვედი გარეთ. არ ვინდა გარეთ გასვლა. არა, უნდა გავედე, რა თქმა უნდა. არავინ არ ვინახავს, არავინ არ მელაპარაკება და აი დღეს წამოსვლის დრო რო იყო. აუ აი რამ ჭირს ისე გარეთ გასასვლელი რო ვარ. აი მეწყება ეს რომ გავედი, არ გავედი, აი ვერ მგონია რომ ვერ გავალ. იქაც ესე მჭირს რა. ხოდა გამოვედი შენ შემეშინ და ძალიან მოხედი ფაშკა. ოქროს ადამიანი ხარ, ძალიან მიყვარხარ და მოდი მე შენ თავიდან მეკითხარე რომ ძალიან კარგად გამოიყურები მეთქი, მაგრამ ნუ მატყუებთ მე ვიცი. იმიტომ რომ არა გულწრფელად გეუბნები. აი 46-ს ხდები მეტი რა გავაკეთოთ, ან ვიწექი 4 წელი. ხო. და აი აგერ შენთვის არის 1000 ლარიანის ვაუჩერი, რომელიც დააწესა ბაია კონდრატევას ესთეტიკურმა ცენტრმა ანტურაჟი. დედა რაკა, ეს უასაწყობება თავიდან ბოლომდე. არაფერი ასაწყობი არ ახარ გადასარევად გამოიყო. დედა რა კარგი, არ ვიცი პროფესიონალი როგორ არის აქ ხა, როგორ როგორ გაძერებულა ყველაფერი, როგორ ცხოვრო, ცალფეთში მივეცი 12 ლარი. ხო. ერთი ღირდა რომ წავედი, რანაირად ცხოვრობ. ხო, მოკლედ მოგხედავენ პროფესიონალი ექიმები, ყველაფერს გაგიკეთებენ. და ნინა, ცხოვრების დაწყება არასოდეს არ არის გვიან, თან მეთომეტე შენაერე ადამიანისთვის. იმდენი სიკეთე გაკეთებული ჩემო საყვარელო, არა უშავს, სადღაც მაინც ხოდა ხდება და არა, მე ხომ სახში უკაცრავად ის რა ქვია, ძალიან დიდი მადლობა მამა ყოველთვის. ადექი, ადექი, მე დედა ჩემი რაკავს ყოველდღე, ადექი ეს ილიასი, ადექი ნუ წეხარ, ადექი ნუ წეხარ, დუნო ვაიმე მე თუ ადექი, ჯობია მიწოვონ. თუ ადექი ერთ დროს აუცრება კიდე მოდი. ჯობია მიწოვონ დამანათ და წოლია რომ უსვა რა ქვია. არ ვარ საშეში თქო, ვაიმე მგონი მდგები რამე შველე. ნინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ თავს დაატანე ძალა, რომ მოხვედი ჩვენთან. არა, სიხარულით მოვედი მართლა. აი ეს მიჭირს ხოლმე კარის გამოკეტვა და მე უკვე. არა, შას. აი ასეთი საინტერესო იყო ჩემი მეგობრის სტუმრობა ჩემთან გადაცემაში. მეორე სერი არ გინდა. რომ მაგას მოგიყვა.
Didi madloba, ჩემი გადაცემის გენერალურ სპონსორს ავერს და ასევე ჩემი გადაცემის მასპინძელს სასტუმრო ხეთს დიდი მადლობა რომ მიყურებდით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მომავალ ორშაბათამდე.